გამარჯობათ, მოგესალმებით. ეროვნული სასახლიდან საბუნებისმეტყველო და სოციალური მეცნიერებათა მიმართულების პედაგოგი, გეოგრაფი, გეომორფოლოგი ლეილა მებაღიშვილი. მოგეხსენებათ, დღეს მეტად აქტუალურია არაფორმალური განათლება, რომლის ძირითადი მიზანია მოსწავლე ახალგაზრდებში ჩამოაყალიბოს და განავითაროს ის უნარჩვევები, რომლებსაც ისინი გამოიყენებენ ფორმალური განათლების დროს მიღებული ცოდნის რეალიზაციაში. ეროვნული სასახლე და მათ შორის ჩვენი მიმართულება ტრადიციულად აგრძელებს ასეთი სახის საქმიანობას და მოსწავლეთა ახალგაზრდა ინტერესების შესაბამისად ახორციელებს სხვადასხვა პროექტებსა და ღონისძიებებს, აქტივობებს, რათა ამაღლოს მოსწავლეთა ცნობიერება პროფესიონალიზმის თვალსაზრისით. პროფესიონალიზმი კი მოგეხსენებათ ჩვენი ქვეყნის განვითარების პრიორიტეტია. სხვადასხვა აქტივობებისა და პროექტების გარდა ვახორციელებთ საუბრებსა და ლექციებს იმ საკითხებზე და თემებზე, რომლებიც ფორმალური განათლების პროგრამაში არ არის ინფორმირებული ან ნაკლებად არის განხილული. დღეს შევეხებით ერთ-ერთ ასეთ თემას: მინერალები და მათი მნიშვნელობა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ეროვნული სასახლის მინერალოგიის მუზეუმში, სადაც წარმოდგენილია უნიკალური მინერალები, რომლებიც მოპოვებულია მოსწავლეების მიერ სხვადასხვა ექსკურსიებზე, ლაშქრობებზე, ექსპედიციებში, ყოფნის დროს და მე ვეცდები ახლა მათი დახმარებით, ამ მინერალების დახმარებით უფრო საინტერესო გავხადოთ ჩემი საუბარი და გესაუბროთ ამ თემის შესახებ. მინერალები მოგეხსენებათ ბუნებაში ფართოდ არის გავრცელებული და ჩვენ მას უბრალოდ ქვების სახით მოვიხსენიებთ. ადამიანისა და ქვის ურთიერთობას კი მრავალი საუკუნის ისტორია აქვს. მას ადამიანი იყენებდა საზოგადოების განვითარების თითქმის ყველა საფეხურზე და პირველყოფილი ადამიანისთვის იმდენად მნიშვნელოვანი იყო ქვა, როგორც შრომის იარაღი და სხვა იარაღის წარმოების საშუალება, რომ მეცნიერებამ ადამიანის უძველეს პირველყოფილ კულტურას ქვის ხანა უწოდა. თუმცა ქვისადმი ინტერესი მხოლოდ გამოყენებითი ხასიათის არ იყო, ადამიანმა მისი სილამაზეც შეამჩნია. ადამიანს ყოველ ნაბიჯზე ებადებოდა კითხვა სპონტანურად, როგორ გამოეყენებინა ბუნების ეს მონაპოვარი, გაეუმჯობესებინა გამოყენების თვალსაზრისით. და ეს გასაგებია, რომ მინერალების ძებნას უძველესი ისტორია აქვს. ადამიანი ამჩნევდა მდინარის ქვიშრობებში დაბნეულ ჭვიალა ოქროს და შესაბამისად მის სილამაზესაც აღიქვავდა. მინერალი გახლავთ ერთი ან რამოდენიმე ქიმიური ელემენტის ერთობლიობა, რომელიც შექმნილია დედამიწის ქერქში ბუნებრივი ქიმიური რეაქციების შედეგად. მაგალითად, ჩვენთვის ნაცნობი მინერალი სუფრის მარილი, რომელიც შეიცავს ნატრიუმისა და ქლორის ელემენტს, ან მაგალითად ჟანგბადისა და სილიციუმის ნაერთი გვაძლევს მინერალს კაშს და ასე შემდეგ. არის მინერალები, რომელთა ქიმიური შედგენილობა მხოლოდ ერთი ელემენტისგან შედგება და მას ხალასი, ანუ თვითნაბადი მინერალები ეწოდება. ბუნებაში იშვიათად არის გავრცელებული, თუმცა მათი გამოყენება ძალიან ფართოა. ესენია მაგალითად ოქრო, ვერცხლი, სპილენძი, ალმასი, გრაფიტი, ფოსფორიტები და ასე შემდეგ. მინერალები წარმოადგენს ჩვენი დედამიწის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს, რამე თუ ისინი შედგებიან ქანთა შედგენილობაში, რომელითაც აგებულია ჩვენი დედამიწის ქერქი, ანუ ლითოსფერო, რომელიც მოიცავს დედამიწის ქერქს და მანტიის ზედა ნაწილს. ასე რომ მინერალები დედამიწის ქერქის მთავარი კომპონენტებია, სიცოცხლისათვის აუცილებელი და მრავალ პროცესში მონაწილეობს. თვითონ სიტყვა მინერალოგია, ლათინური სიტყვა და მინერალ ნიშნავს მადნის ნატეხს, რაც მიუთითებს მინერალის კავშირს სამთო საქმესთან. და ადამიანთა საზოგადოებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მინერალურ რესურსების მოპოვებას და მის რაციონალურ გამოყენებას. და შესაბამისად არა გასაკვირი, რომ მინერალების შესწავლას უდიდესი და მნიშვნელოვანი
ფუნქცია ენიჭება და შესაბამისად არის მეცნიერება შექმნილი, რომელიც სწავლობს მინერალებს, მათ რაობას, მათ გამოყენებას და ეს მეცნიერება გახლავთ მინერალოგია, რომელსაც დიდი პრაქტიკული და თეორიული მნიშვნელობა აქვს. პირველ რიგში იგი გვეხმარება მინერალების გამოცნობაში, განსაზღვრაში და ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღება შეგვიძლია ამ მეცნიერების შედეგად. რაც შეეხება მინერალებს, დაახლოებით ბუნებაში 4000 მინერალი გახლავთ და მნიშვნელობის მიხედვით ყოფენ ქანმაშენ და მადანწარმოქმნელ მინერალებად. მადანწარმოქმნელი მინერალები ძალიან მცირეა, თუმცა მათი მნიშვნელობა ძალიან დიდია ცივილიზებული წარმოების განვითარებისთვის, შეიძლება მეტალური და არამეტალური სახით იყოს მოცემული. რაც შეეხება ქანმაშენ მინერალებს, ფართოდ არის გავრცელებული ბუნებაში, ასეთია მაგალითად ქარსი, ასეთია მაგალითად მინდვრიშპატი, ასეთია მაგალითად კაჟი და ასე შემდეგ, რომელსაც ქანწარმოქმნელ მინერალებსაც უწოდებენ და ძალიან კარგი მასალაა კოლექციონერებისათვის კოლექციის შექმნის საწყის ეტაპზე. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მოსწავლეებსაც და არა მარტო მოსწავლეებს აქვთ ინდივიდუალური კოლექციები მინერალების და ხშირად მოსწავლეები მოგმართავენ ჩვენ თავიანთი კოლექციებით, აინტერესებთ და მინერალების ფლობელები არიან და შესაბამისად ღებულობენ ჩვენგან ინფორმაციებს ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში. თუმცა ჩვენ თანამშრომლობთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მინერალოგიის კათედრასთან, ტექნიკური უნივერსიტეტის გეოგრაფიის გეოლოგიის დეპარტამენტთან და მათთან ესეთი თანამშრომლობით ურთიერთობის შესაბამისად მოსწავლეები იღებენ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციებს, მონაწილეობენ სხვადასხვა კონფერენციებში, მონაწილეობენ გამოფენებში და ახლაც დაგეგმილი გვაქვს უახლოეს მომავალში ასეთი გამოფენა კოლექციონერებისთვის, სადაც ნებისმიერ სურვილს შეუძლია წარმოადგინოს თავისი კოლექცია, გააცნოს საზოგადოებას მინერალები და ამით პოპულარიზაცია გაუკეთოს მინერალებს და მათი გამოყენების შესაძლებლობებს. რაც შეეხება მინერალოგიას, რომელიც პირველ რიგში, როგორც გითხარით, გვაცნობს როგორ გამოვიცნოთ მინერალები და შესაბამისად გვაძლევს ძალიან ბევრ ინფორმაციას მინერალების რაობაზე, მაინც მნიშვნელოვანია დიაგნოსტიკის თვალსაზრისით, ანუ გამოვიცნოთ და განსაზღვროთ ესა თუ ის მინერალი. ამჟამად ტექნოლოგიურად სხვადასხვა მეთოდი არსებობს მინერალების გამოცნობის, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მინერალების გარეგნული თვისებებია საინტერესო. მინერალებს ახასიათებს ფორმა, ფერი, ტკეჩადობა, გამჭვირვალობა, სიმაგრე და ასე შემდეგ, რომელთა ინფორმაციის შესაბამისად შეიძლება ვიმსჯელოთ ამ მინერალის რაობაზე. მაგალითად, მინერალებს ახასიათებს მნიშვნელოვანი თვისება ეს გახლავთ ფორმა და ფორმის მიხედვით ძალიან ბევრი მინერალი არსებობს. არსებობს მაგალითად პრიზმული ფორმის, რომელიც აგერ გვაქვს მიმუშად წარმოდგენილი ასეთი მოგრძო კრისტალების სახით, არსებობს ფირფიტოვანი ასეთი სახის მინერალები, არსებობს ისეთი მინერალები, რომლის ფუძეზე მრავალი კრისტალია ერთად თავმოყრილი და უწოდებენ აი ასეთ ფორმას დრუზებს, ანუ მინერალების ერთად კრისტალიზაციის თავმოყრა ერთ ძირითად ფუძეზე. მნიშვნელოვანია აგრეთვე ისეთი ფორმები, როგორიც არის მაგალითად ჟეოდა. ჟეოდა რას ნიშნავს? ესე იგი, როდესაც სიცარიელეში კრისტალიზაცია მიმდინარეობს პერიფერიებიდან ცენტრისკენ და ამის ძალიან კარგი მაგალითია ეს ამეთვისტოს ჟეოდა. ასეთ ფორმებს ჩვენ ჟეოდას უწოდებთ, როდესაც კრისტალიზაცია მიმდინარეობს პერიფერიებიდან ცენტრისკენ და ვერ ასწრებს მინერალი კრისტალიზაციით მის შევსებას და ტოვებს ასეთ სიცარიელეს. ულამაზესია ამეთვისტოს ჟეოდა. ესეც ამეთვისტოს არა, მაგრამ ჟეოდის ფორმის მინერალი გახლავთ და საინფორმაციოდ შეიძლება გითხრათ, რომ უზარმაზარი, ულამაზესი და უძვირფასესი
ამეთვისტოს ჟო და შეგიძლიათ ნახოთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში შესასვლელში, რომელიც გახლავთ უძვირფასესი საჩუქარი ჩვენი პატრიარქის უნივერსიტეტისადმი საიუბილეოდ. ეს რაც შეეხება ფორმების შესახებ, თუმცა კიდევ შეიძლება გავამახვილოთ ყურადღება ფორმებთან დაკავშირებით, არის ასეთი ნაღვენთი ფორმები, რომელიც დამახასიათებელია დედამიწის ქერქის სიცარიელებისათვის, მღვიმეებისთვის, რომელიც ერთგვარ სამკაულებს ქმნის მღვიმეებში და მნახველთა დიდ ინტერესს იწვევს. საქართველო მოგეხსენებათ კლასიკური მაგალითია მღვიმეების გავრცელებით და შესაბამისად ამ ფაქტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შემდგომში ტურიზმის განვითარების პერსპექტივის თვალსაზრისით. რაც შეეხება მინერალების თვისებას სიმაგრეს, ეს გახლავთ მექანიკური წინააღმდეგობის დაცვის უნარი მინერალის და შესაბამისად განარჩევენ 10 მინერალ ეტალონს, რის მიხედვითაც განსაზღვრავენ დანარჩენი მინერალების სიმაგრეს. ეს გახლავთ მოოსის სკალა, მოოსი ეს გახლავთ გერმანელი მეცნიერი, რომლის საპატივს მან დაადგინა ეს 10 მინერალ ეტალონი მინერალების და შესაბამისად მინერალების შკალა შეიმუშავა. ყველაზე რბილია ტალკი და ყველაზე მაგარია ალმასი. ყველა მომდევნო მინერალი მასზე წინა მინერალს აზიანებს. მაგალითად ტოპაზი, რომელიც არის მერვე სიმაგრით, მას შეუძლია მის წინამდებარე 7 მინერალი დააზიანოს, ხოლო მისი დაზიანება მხოლოდ შეუძლია 19 მეათეს, ანუ კორუნც და ალმასს. პრაქტიკულად შეიძლება ისედაც ვიმსჯელოთ მინერალთა სიმაგრის შესახებ, მაგალითად ადამიანის ფრჩხილის სიმაგრე 2-ია, რითაც თუ მინერალი დაზიანდა, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ მისი სიმაგრე 2-ზე ნაკლებია. ნემსის გახლავთ 3-4 და 5 უკვე, 5 თუ აქვს სიმაგრე მინერალს, მას შეუძლია ნებისმიერი მინის გაჭრა. Ну, алмазი თქვენ მოგეხსენებათ, ეს არის უძვირფასესი მინერალი, რომლის დამუშავებითაც ღებულობთ ბრილიანტს. ხოლო ტალკი, ეს არის ძალიან რბილი მინერალი, რომელიც გამოიყენება ფაიფურის, ქაღალდის წარმოებაში, აგრეთვე მედიცინაში და თქვენ ალბათ გეკნებათ შეხება, როდესაც ბავშვის პუდრას ეხებით, აუცილებლად იგრძნობთ ამ მინერალის სირბილეს. რაც შეეხება ფერს, რომელიც მინერალებისათვის ერთგვარი დამახასიათებელი თვისებაა და მის მომხიბვლელობასაც განაპირობებს, არსებობს იდიოქრომატული, ალოქრომატული და ფსევდოქრომატული მინერალები. იდიოქრომატული ნიშნავს იდიოს საკუთარს, თავის. ქლორს ნიშნავს ფერს, ესე იგი იდიოქრომატული ნიშნავს, როდესაც მინერალს აქვს თავისი ქიმიური შედგენილობის შესაბამისი ფერი. ალოქრომატული, ალოს ნიშნავს უცხოს, ეს იმას ნიშნავს, რომ უცხო მინერალი განაპირობებს მის ფერს, ხოლო ფსევდოქრომატული ნიშნავს, როდესაც მისი ფერი, ანუ ცრუს ნიშნავს ფსევდო ზოგადად და მისი ფერი განპირობებულია სინათლის სხივის გარდატეხვით ან არეკვლის მოვლენით. მნიშვნელოვანია მინერალთა თვისებებში მისი ელვარება და განასხვავებენ ლითონურ ელვარებას და არალითონურ ელვარებას. ლითონური ელვარების შემთხვევაში ისინი ძალიან განან ლითონებს, თუმცა გაუმჭვირვალენი არიან, მაგალითად როგორიც არის პირიტი, ასეთი მინერალი, რომელიც საქართველოშიც ძალიან ბევრგან მოიპოვება, თითქოს გავს პილენს, თითქოს გავს ოქროს ხანდახან, ასეთ ასოციაციას ტოვებს, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის არც ერთი და არც მეორე. ეს არის პირიტი, რომელიც მართლაც ლითონური შეხედულების აქვს, თუმცა არ არის გამჭვირვალე. რაც შეეხება არალითონურ მინერალებს, ისინი შუქგამტარი არიან კიდეებში, მაგალითად როგორიც არის მთის ბროლი, კალციტი და ასე შემდეგ. ასეთი მინერალებისთვის დამახასიათებელია ეს. ძალიან საინტერესოა მინერალების ერთ-ერთი თვისება, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ტკეჩადობას და ამის კლასიკური მაგალითი გახლავთ ქარსი, რომელიც აგერ ჩვენ მინერალის სახით გვაქვს და ძალიან საინტერესოა ბუნებაში აი ასეთი სახით, ჩხილის შეხებითაც კი, მისი ფირფიტებად წარმოდგენა. ანუ
ტკეჩადობა გახლავთ მინერალის თვისება ერთი მიმართულებით გახლეჩვის თვალსაზრისით და ამ ეს ფირფიტები სათაშორის არის ცეცხლგამძლე, ამჟამადაც იყენებენ და იყენებდნენ ფარნის მინის მაგივრად, ანუ მინებად იყენებდნენ, ახლაც გამოყენება აქვს როგორც ერთ-ერთ ცეცხლგამძლე მასალას. აი ეს გახლავთ ძირითადი, რაც გარეგნული ნიშნებით შეიძლება ვიმსჯელოთ მინერალების შესახებ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეიძლება კიდევ ვისაუბროთ, ეს გახლავთ მინერალების კრისტალიზაციის პროცესი. ანუ ჩვენ ვიცით, რომ დედამიწა და საერთოდ მთელი სამყარო ატომებისგან შედგება. ატომები კაცრად განსაზღვრული არიან თავისი განლაგებით ელემენტებში და ქმნიან უხილავი შეუარაღებელი თვალისთვის სწორხაზობრივ სივცისებრ ჩონჩხს, რომელსაც კრისტალური მესერი ეწოდება. თუმცა ის უფრო რაღაც გალის ფორმას მოგვაგონებს და ამ აი ასეთი შესწავლა განაპირობებს იმას, რომ უფრო დეტალურად გავიცნოთ მინერალები, იმიტომ რომ კრისტალური მესერი ფაქტიურად განაპირობებს უბრალოდ მინერალებს შორის სხვაობას და ეს შინაგანი განსხვავებულობა აისახება მის გარეგნულ თვისებებზე და იმ ზღაპრულ სილამაზეზე, რომელსაც მინერალები წარმოადგენს. კრისტალური მესრის აი ასეთი განსხვავებულობა შეიძლება ძალიან მარტივად აღვსნათ გრაფიტისა და ალმასის მაგალითზე. ანუ გრაფიტი და ალმასი ეს არის ერთი და იგივე ქიმიური შედგენილობის მინერალი, რომელსაც ანუ ერთი და იგივე ფორმულა აქვს, ნახშირბადის ატომებისგან შედგება და სწორედ კრისტალური მესრის განსხვავებულობა განაპირობებს იმას, რომ ალმასი არის უძვირფასესი, უმტკიცესი, ულამაზესი მინერალი, ხოლო გრაფიტი ფრიად შეუხედავი და ურბილესი მინერალი გახლავთ. თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ გრაფიტის ერთ-ერთი დადებითი მნიშვნელობა ხელოვნური ალმასების მიღება სწორედ გრაფიტის მეტამორფიზაციის შედეგად ხდება, როდესაც ზეწნევის და ზეტემპერატურის პირობებში ზუსტად იგივე კრისტალურ მესერს ღებულობენ ხელოვნურად, როგორც აქვს ალმას. და ამიტომ არის, რომ ალმასისა და ხელოვნური ბრილიანტების ფასი თითქმის ერთმანეთს უტოლდება, იმიტომ რომ ტექნოლოგიურად ძალიან ძვირია ზეტემპერატურის და ზეწნევის მიღწევა და შესაბამისად მათ ფასშიც აისახება. გრაფიტზე კიდევ მინდა საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ. მე რატომღაც ვახსენე ძალიან უინტერესო და ფრიად შეუხედავი მინერალი ბოლო პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი და შეიძლება არანაკლებ მნიშვნელოვანი გახდა ალმასზე. საქმე ეხება რას? ანუ გრაფიტის დეტალურმა შესწავლამ და მის კრისტალური მესრის ასეთმა დეტალურმა შესწავლამ თანამედროვე ეპოქა ახალი გამოწვევის წინაშე დააყენა და ეს გახლავთ გრაფენის, ასე რომ ვთქვათ, ელექტრონიკის ეპოქა. ანუ უფრო მაგას ფართო თემაა და შეიძლება ძალიან მოკლედ ავხსნა. ანუ გრაფიტის შესწავლამ და მისმა თვისებების დეტალურმა განხილვამ მოგცა საშუალება, უფრო სწორად მეცნიერებს მისცა საშუალება გაანალიზებინათ მისი კრისტალური მესერი, რომელსაც აქვს ფიჭისებური ფორმა და არის ძალიან თხელი, რომლის კვანძებშიც არის უბრალოდ განლაგებული ეს ატომები. იმდენად თხელია, რომ თმის სისქეს თუ შევადარებთ მილიონჯერ უფრო თხელია, 200.000 ჯერ არის უფრო მტკიცე ვიდრე ფოლადი და 10.000 ჯერ უფრო კარგი გამტარია ვიდრე სპილენძი. ამდენად ამ თვისებებიდან გამომდინარე თანამედროვე ნანოტექნოლოგიებში უდიდესი გამოყენება აქვს და შეიძლება მართლაც სენსაციური იყოს ეს აღმოჩენა ბოლო პერიოდში და დასაბამისად ზუსტად აი ნანოტექნოლოგიების ასეთი სწრაფი ტემპით განვითარებას. ეს რაც შეეხება
თვალსაზრისით ვახსენე, რომ რამდენად მნიშვნელოვანია მინერალების შესწავლა და რამდენად უსაზღვროა მათი გამოყენება. აი ეს შეიძლება იგივე ვთქვათ კვარცის შემთხვევაში, საიდანაც ღებულობენ სილიციუმს, რომელსაც იყენებენ მეხსიერების პარათებში, მობილურ ტელეფონებში, ციფრულ აპარატებში და რა ვიცი, ძალიან ბევრ მოწყობილობაში, რომელიც ჩვენს გარშემო არსებობს. და ერთ-ერთი დამადასტურებელი ფაქტი მინერალების შესწავლის თუნდაც აუცილებლობის და მისი უსაზღვროდ შესაძლებლობების და პერსპექტივების შესახებ. რა შეეხება მინერალების წარმოშობას, ანუ როგორ წარმოიშვნენ თუ შევეხებით, განასხვავებენ ენდოგენურ, ანუ მაგმური წარმოშობის მინერალებს, ეგზოგენურ, ანუ გარეგანი ძალებით წარმოქმნილ მინერალებს და მეტამორფულ, ანუ სახეშეცვლილ მინერალებს. ახლა რას წარმოადგენს მაგმური მინერალები? მაგმა, ვიცით, დედამიწის ქერქში შემოჭრილი გავარვარებული ნივთიერება, რომელიც შეიძლება ზედაპირზე ამოვიდეს, დაკარგოს წყლის ორთქლი, აირები და ამ შემთხვევაში მას უწოდებთ ლავას და სწორედ მაგმისა და ლავის გაცივების შედეგად ყალიბდება ეს მაგმური მინერალები, რომელიც საკმაოდ მტკიცე და გამძლე მინერალებია და ფართოდ არის გავრცელებული ასეთ ვულკანური რეგიონების ტერიტორიებზე. ჩვენ ახლა შეგვიძლია ნახოთ აი ეს ვულკანური მინა, რომელიც ჩვენთან სამცხე-ჯავახეთში ძალიან ბევრს შეხვდებით. ძალიან ადვილად დასამუშავებელია, ამას შუბის ტარებათაც და პირველყოფილი ადამიანი იყენებდა იარაღების დასამზადებლად და თანამედროვეობაშიც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ბუნებრივი ანტისეპტიკია, ბაქტერიებს არ იკარებს და ამჟამადაც გამოიყენება მედიცინაში ლანცეტის პირების დასამზადებლად. ამდენად ეს მინერალიც ძალიან საყურადღებოა და კიდევ სხვა მინერალები, რომელიც წარმოქმნილი აი მაგმური ქანების შედეგად. რა შეეხება დანალექ ქანებს, რომელიც ეგზოგენური პროცესებით არის განპირობებული, შეიძლება მას მივაკუთვნოთ კირქვა, თაბაშირი, დოლომიტი, რომლებიც დროთა განმავლობაში გამოფიტული მასალით ილექება და წყლისა და ცოცხალი ორგანიზმების მოქმედების შედეგად ყალიბდება როგორც მინერალი. ძალიან საინტერესო ამ თვალსაზრისით დანალექი ქანები, სადაც შეიძლება წავიკითხოთ ჩვენი დედამიწის გეოლოგიური ისტორია იმ თვალსაზრისით, რომ ხშირად მათში განმარხებულ ცხოველებს და მცენარეთა ნაშთებს ხედავთ. აი ახლა თქვენ ხედავთ, კარგად აღიქვება თევზის ჩონჩხი, რომელიც განმარხებულია ეს კირქვებში და როდესაც ამას ჩვენ და ეს ნიმუშები მოპოვებულია თბილისის მიდამოებში, ეს არის ფაქტი იმის, რომ ედროს თბილისი, ისევე როგორც მთელი საქართველო და კავკასია, წარმოადგენდა ზღვის ფსკერს და მერე მოხდა ენდოგენური პროცესების გეოლოგიურ დროში, რა თქმა უნდა, ენდოგენური პროცესებით მისი აზევება და ნუ ეს არის ფაქტობრივი მასალა იმის, რომ ეს პროცესები მართლაც მიმდინარეობდა. რაც შეეხება მეტამორფულ ქანებს, როგორც გითხარით, ეს არის სახეშეცვლილი ქანები, როდესაც დანალექი და მაგმური ქანები მოხვდებიან მაღალი ტემპერატურისა და წნევის პირობებში, შეიცვლიან ქიმიურ შედგენილობას და შესაბამისად ფიზიკურ თვისებებსაც და ყალიბდებიან სრულიად განსხვავებული მინერალები. ამის კლასიკური მაგალითი გახლავთ მარმარილო, რომელიც კირქვის მეტამორფიზაციის შედეგია. კირქვა, რომელიც წყალში ადვილად იხსნება, ძალიან ადვილად იშლება, ხოლო მარმარილო მოიხსენებათ ყველაზე გამძლე სამშენებლო ქვაა და ფართო გამოყენება აქვს და ჩვენ ძალიან ბევრი სახეობა შეიძლება ნახოთ სხვადასხვა ხარისხის მინერალები აი ამ მარმარილოს თან დაკავშირებით. რა შეეხება საქართველოს, ვიცით, რომ მარმარილო მოიპოვება საქართველოში და ამით ცნობილია მაგალითად ლოპოტის თეთრი მარმარილო, ჭიათურაში სალიეთის მარმარილო, რომელიც თაც მოპირკეთებულია მაგალითად ჩვენი რუსთავის მეტროს სადგური.
ეს რაც შეეხება წარმოშობის მიხედვით მინერალებს და ზოგადად შეიძლება ძალიან ბევრი საუბარი მინერალების შესახებ, არ მინდა მე უყურადღებოდ დავტოვო ძვირფასი მინერალები, ანუ ძვირფასი ქვები. რომელსაც თქვენ ბევრი იცნობთ მათ და მათ დედამიწის ყვავილებათაც მოიხსენიებენ თავისი სილამაზის და გამო. და პირველ რიგში უნდა მოგახსენოთ, რატომ უწოდებენ ძვირფას ქვებს, ანუ რა განსაზღვრავს მინერალების ამ თვისებას, რომ მან უწოდოთ ძვირფასი თვლები. ეს გახლავთ სამი კრიტერიუმი. ანუ უნდა იყოს მინერალი ლამაზი, უნდა იყოს იშვიათი და გამძლე. ესე იგი, ადამიანს უნდა იზიდავდეს მისი სილამაზე, უნდა მოიპოვებოდეს ძნელად და უნდა იყოს გამძლე, რათა თაობიდან თაობას გადაეცეს და მისი ისტორიული და სიმბოლური ღირებულება იზრდება შესაბამისად. ძვირფასი ქვები მოგეხსენებათ, უძველესი დროიდანვე არის ცნობილი და რომ ავიღოთ ასეთი ფაქტობრივი მასალა ჯერ კიდევ ჩვეულთა აღრიცხვამდე, ფინიკელები, რომლებიც ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე სახლობდნენ და პირველ მეზღვაურებად გვევლინებიან, სავაჭრო ურთიერთობებს ამყარებდნენ ხმელთაშუა ზღვის პირეთის ქვეყნებთან და გაქონდათ ქარვა. ანუ ქარვა ეხლა მარტო მისი სილამაზის და გარეგნული ნიშანთვისებების გამო არ იყო მათთვის საყურადღებო, არამედ მას ჰქონდა რაღაც მაგიური სამკურნალო თვისებაც და ამით იყო მათთვის მიმზიდველი. ასევე შეიძლება თქვათ ასეთი ფაქტობრივი მასალა, ბერლინში წიგცაცავში შემონახულია ძველი ეგვიპტელი მოაზროვნის ებერსის ნაშრომი ადამიანის ორგანიზმის და სხეულის ნაწილების სამკურნალო წიგნი, სადაც ძალიან ბევრია მოთხრობილი მინერალების მკურნალობის შესახებ. ჩვენთვის ძალიან კარგად არის ცნობილი ისეთი მინერალები, როგორიც არის მაგალითად ლალი, ზურმუხტი, ალმასი, ოპალი და ასე შემდეგ. ეს მინერალები იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ზოგიერთ საკუთარი ბიოგრაფიაც კი აქვს და ასეა შესული კაცობრიობის ისტორიაში. ასეთია მაგალითად მინერალი კულინანი, ასე ქვია, რომელიც სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში არის მოპოვებული. ასეთია მაგალითად ალმასი შაჰი, რომელიც ირანის სამეფო საგვარეულო რელიქვიას წარმოადგენდა. ის მოპოვებული აქვთ სპარსელ დაპყრობლებს ინდუეთიდან აქვთ ჩამოტანილი. მის წახნაზე ამოკვეთილია სამი შაჰის სახელწოდება და ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ ძვირადღირებული ეს ალმასის ნიმუში გადაეცა რუსეთს იმდროინდელი ელჩის ცნობილი რუსი მწერლის ალექსანდრე გრიბოედოვის მკვლელობის, ასე რომ ვთქვათ, სამაგიეროდ. და ახლაც ინახება იგი მოსკოვის ალმასთა ფონდში. ასეთი მნიშვნელოვანი მინერალია კიდევ სახელწოდებით შავი პრინცის ლალი, ან თემურის ლარი, რომელიც ინგლისის საგვარეულო რელიქვიას წარმოადგენს. აი, ნიუ-იორკის ბუნების ისტორიის მუზეუმში შემონახულია ასეთი მინერალი, ბრაზილიის პრინცესა, ეს გახლავთ ოპალი, რომელიც არის და ითვლება ყველაზე ძვირფას მინერალად, რომლის წახნაგთა რაოდენობა გახლავთ 226-ზე მეტი. თითოეულ ამ მინერალს თავისი ტრაგიკული ისტორიები აქვთ და ძალიან საინტერესოა სათავგადასავლო ლიტერატურის მოყვარულთათვის. რაც შეეხება მინერალების თვისებას, ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ მინერალებს და ძვირფას ქვებს ახასიათებს არამარტო სილამაზე, რომლითაც აღფრთოვანებული იყო უძველესი დროიდან ადამიანი, ახასიათებს სამკურნალო თვისებები და რაღაც მაგიური და თილისმური ძალა,
რომელთაც ყოველთვის დაინტერესებული იყო ადამიანი. რა განაპირობებს ეს? რა არის ამის მიზეზი? ისევე როგორც ადამიანს აქვს თავისი აურა, ანუ ენერგეტიკა, ასევე მინერალებსაც აქვს ენერგეტიკა, აურა. მინერალები მოგეხსენებათ, ყველაზე უძველესი მცხოვრები არიან, ასე ვთქვათ, დედამიწის, რომელიც მილიარდი წლების განმავლობაში აგროვებდა თავისი კრისტალურ წარმონაქმთან ერთად ამ ენერგიას და ზუსტად აი ეს ენერგეტიკა აისახება ადამიანზე და მის ორგანიზმზე მოქმედებს და მის უჯრედამდეც კი აღწევს ეს გავლენა და შესაბამისად ეს თილისბური და ეს მაგიური ძალაც ამით აიხსნება. რაც შეეხება მინერალების კიდევ აი ამ თვისებას, მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ასტროლოგები რატომღაც უკავშირებენ სხვადასხვა თილისბურ ძალას, ვარსკვლავებს უკავშირებენ და რაღაც განსაზღვრავენ და უწესებენ ადამიანებს, რომ სასურველია მისთვის საინტერესო მინერალი, ანუ რომელიც მის ენერგეტიკის შესაბამისობაში ატაროს, რაც მის წარმატების და ჯანმრთელობის გარანტი იქნება. არის ბიბლიური ქვების სახელწოდებით მინერალები, რომელთა მიმართ უძველესი დროიდან ადამიანი სიყვარულით განეწყოდა რწმენით და მისით აი ესეთი ბიბლიური ქვებით ზუსტად ეკლესიების ხატების შემკობა, ხელნაწერი წიგნების გაფორმება და ასე შემდეგ. Ну ძალიან ბევრი თქმა შეიძლება მინერალების აი ამ თვალსაზრისითაც ვისაუბროთ, ზოგადად გავამახვილე ყურადღება იმ ძირითად ინფორმაციებზე და ამაზე შეიძლება უფრო ფართოდ საუბარი, იმიტომ რომ მინერალოგიას თვითონ კავშირი აქვს და ცოტა ჩაურღმავდებით საკმაოდ ფართო და რთული თემაცა, იმიტომ რომ მას კავშირი აქვს ქიმიასთან, ფიზიკასთან, გეომეტრიასთან, მათემატიკასთან და შეიძლება მომავალშიც ძალიან საინტერესო თემა დაიგეგმოს აი ამ საგანთა ინტეგრირებით, მინერალებთან დაკავშირებით. ჩვენ ზოგადი ინფორმაციებით შემოვიფარგლეთ და გაგაცანით ეს მინერალები, თუმცა მინდოდა კიდევ მნიშვნელოვან თემას შევხებოდით მინერალოგებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხშირად აინტერესებთ, როგორი მინერალი იქნება მისთვის საინტერესო, ანუ რომელი მინერალი იქნება უფრო სასარგებლო მისთვის და ძალიან დიდი ისტორიული ფაქტებისა და თანამედროვე კვლევებით დადგენილია ის თვისებები მინერალების, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობაზე აისახება და იმ მაგიურ თვისებებში, რომელიც შეიძლება ადამიანის ორგანიზმისთვის ძირითადად იყოს სასარგებლო. და ამიტომ ყველა ნებისმიერ თვეს შესაბამება თავისი მინერალი, რომელთაც შეიძლება უფრო კარგი ორიენტირება გავაკეთოთ, რომელი მინერალი იყოს ჩვენთვის სასურველი, რომ იყოს ჩვენი ცხოვრების თანამგზავრი, რომელიც განაპირობებს ჩვენ ჯანმრთელობასა და შე შემთხვევაში წარმატებასაც კი. მინერალებზე გაუთავებლად შეიძლება საუბარი და ეს დაუსრულება თემაც შეიძლება ჩავთვალოთ. თუ ინტერესი გაგიჩნდათ, არის ძალიან ბევრი სამეცნიერო და პოპულარული ლიტერატურის მიხედვითაც შეიძლება დაიკმაყოფილოთ ინტერესი და კიდევ მობძანდით ჩვენ მუზეუმში, ძალიან ბევრ რამეს გაიგებთ, ბევრ საინტერესო მინერალს გაიცნობთ, გაიგებთ მის შესახებ ძალიან ბევრ ინფორმაციას და ესთეტიკურ სიამოვნებასაც მიიღებთ. გიწევთ, გელოდებით და დაიმახსოვრეთ და გაითვალისწინეთ, რომ წარმატება იწყება აქ.